Senakis გამგებლობა საჯარო სამსახურის შესახებ კანონს არღვევს, ამის თაობაზე არასამთავრობო ორგანიზაცია ქალთა კავშირმა განაცხადა. Ორგანიზაციის თავმჯდომარის ინგა ქარდავას განცხადებით სოფელ ლეძაძამეს რწმუნებულად კლუბისათვის გასამართლებული კაპიტონ ტორჩინავა დაინიშნა. Ორგანიზაცია არასამთავრობო სექტორს და ხელისუფლებას საკითხის შესწავლას თხოვს. Senakis გამგებელი კი აცხადებს, რომ კაპიტონ ტორჩინავას დანიშნა კანონის სრული დაცვით მოხდა. Ჩემთვის ცნობილი გახდა ერთ-ერთ კონკრეტულ ფაქტზე სენაკის ლეძაძამის თემის გამგებელს იძულები დააწერიეს განცხადება და მის ადგილზე მოყავთ მკვლობაში გასამართლებული პიროვნება. ყველანაირი პროცედურების გავლით დავნიშნეთ ეს პიროვნება, შესავლელი იქნა თავიდან ბოლომდე და ყველა პროცედურა დაცული იქნა და მიიღეს შესაბამისი გადაწყვეტილება, დანიშნულია ლეძაძამის თემში კაპიტონ ტორჩინავა.